არ არის ის, რომ პროკურორი არასდროს არ მოხდება მისი ერთპიროვნული დანიშვნა. თავი არის ის, რომ ამ პროცესში მაქსიმალურად მეტი ადამიანი უნდა იყოს ჩართული და მაქსიმალურად უნდა ჩამოშორდეს პროკურატურამ თავრობას. თავრობა წარმოდგენილ ვერსიაში რჩება, მაგრამ ჩვენ ვეცდებით, რომ დავასაბუთოთ ის, რომ თავრობა არ უნდა იყოს ამ პროცესის მონაწილე. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია, რომ საპროკურორო საბჭოს დაკომპლექტება ისე ხდებოდეს, რომ მაქსიმალურად წარმოდგენილი იყოს მრავალფეროვნება.